ოქროს ხელებიანს მეძახდა ხოლმე ბავშვობაში და უფრო რაღაც სტიმულს მაძლევდა და უფრო უკეთესად გსვავდი. თითებსაც კარგად ვერ ფლობდი და უფრო ცუდად გსვავდი, მაგრამ არაბაბოს წყალობით უფრო დავხვეწე გსვავა და შედეგსაც მივახცა. პირველად მოგსვა ხურჯინი. ოღონდ მთლიანად მე ვერ მოგსვა მარობაბოს დახმარებით, ნაწილი მარობაბო მოგსვა და ნაწილი მე მოგსვა. მუშავ თეკაზე, ცვართავ საფებს, ჩეჩავ და დაახლოებით 3 თვეა რაც ამას გსვა და გსვა ხალიჩას. უმეტესად სახში გსვა ხოლმე, სახში მოგსდასგა და იქ თავისუფალ დროს გაკვეთილების შემდეგ, სკოლის შემდეგ გსვა ხოლმე. ჩემთვის ერთგვარი განტვირთვის საშუალება არის გსვა.